იგივე ჟურნალისტიკის დონე რა დღევანდელი რა მე მაგალითად არ მაგმაყოფილებს რა მე ვთქვი რომ დღევანდელი ჟურნალისტიკის დონე დაბალია რა გარჩე რა ძალიან რა და ცუდია რა ეს ძალიან იმიტომ რომ ეს ჟურნალისტი მისი ასე ვთქვათ შრომა ახდენს გავლენას რა გამიგე აი თვითონ საზოგადოებაზეც და თვითონ სპორტსმენებზეც რა გამიგე ხო და რისი თქმა მინდა ახლა ამ ამის ერთ-ერთ მიზეზად მე ვთვლი მაგალითად რომ არ დადიან ჟურნალისტები რა ყველაფერს ტელევიზორში უყურებენ რა გაიგე და არ არის ეგრე ყობა ეგრე არ შეიძლება ბიჭო იქ რომ მიდიხ იქ უნდა შეეხო იმას რაღაცებს იქ იგებ არ არის ილო არ მართალს არ ვამბობ არ მეთანხმები ამაში უშუა ხა ერთი წამე გაგაცხოთენებ და ვიტყვირო სარბიელზე ძვირფასო მაყურებელო არის თავის დროზე როცა სარბიელი გამოდიოდა და ყველა კონტინენტზე ყავდა მივლენილი კორესპონდენტები მოვლენა არ იყო დიდი მოვლენა სადაც სარბიელი ჟურნალისტი არ ყოფილა უიმდონის პირველობაზე იყო სარბიელელი ჟურნალისტი მივლენილი რეპორტაჟები ჰქონდა და ილო იყო ბაბუნაშვილი პირველი ვინც ოლიმპიურ თამაშებზე იყო ლილიჰამერში ხო ილო იმ ოლიმპიურ თამაშებზე როდესაც საქართველოს გუნდი დამოუკიდებელი გუნდი პირველად გამოვიდა პირველ ოლიმპიადაზე საქართველოსთვის პირველი ოლიმპიადა იყო და იქიდან იყო რეპორტაჟები ეს აუცილებელია, გაიგე? თვითონ იმის ზრდისთვის, იქ იმ ატმოსფერო უნდა შეიგრძნო რა, მარტო კი არ უნდა ნახო და ხელით შე იმა შეგრძნება უნდა, გამიგე? იქ რაღაცა ვიღაცას დაელაპარაკები ინფორმაციას იღებ, რაც თავარია, ხო, ჟურნალისტისთვის ინფორმაციას იღებ, გამიგე? და ამას ნუ ესეც დაუშვა ჩვენ რაღაც გარკვეულ წილად ახლა ყოველ შემთხვევაში ჩვენ როგორც ვაგზავნიდით კორესპონდენტებს მაქსიმალურად ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში ახლა მაგაშიც ალბათ ერთ-ერთი ის ვიყავი თუ რაღაც ნოვატორული ამაში იყო რა იქამდე არ იყო ესეთი ხო ფართო და აგერ დღესაც არ არის ქართველი ჟურნალისტი არც იქამდე ყოფილა არც იმის შემდეგ და დღესაც არ არის ყობა აი ეს არის ყველაზე გულსადგენი გამიგე ახლა მაშინდელი ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და დღევანდელი ეკონომიკა შედარება არ შეიძლება ხო მართალია მაშინ ახლა სინათლეც არ ქონდა და ის ისტორია რო არის ბადრიან რო ჭიაკოკუნა და დაახლოებით ეგ მოუყვეთ აუცილებლად. ხო, ხო და ეხლა გამიგე ეგ ყველაფერი ნიშნო დღეს ეს ტელევიზიები ამდენ ფულს ხარჯავენ, ამდენ სიმაშოებიან, გაუშვი რა ერთი კაცი რომ რაღაცა ნახოს რა და რაღაცა დამატებითი ინფორმაცია მიიღოს. ეს სასარგებლოა იმ კაცისთვისაც, იმ გამოცემისთვის თუ ტელევიზიისთვისაც, გამიგე და ზოგადად საზოგადოებისთვის და იმ სპორტის სახეობისთვისაც რომელზეც იმ კაცს მიავლენ რა. კლუბი არ იყო, ქართული კლუბის თამაში არ იყო. უცხოეთში რომ სარბიელელი იქ არ ყოფილიყო ადგილზე, მსოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არის, ორ-ორი კაცი იყო ჩვენ და ოლიმპიადებზე. და უკაცრავად და ვინმეს რო არ ეგონოს რომ ეს რაღაც მაინდამაინც უცხოეთში ხო, ჩვენე საქართველოში არ ყოფილა არცად, არცად. ებანო ლაგოდეხიდან დაწყებული, იმამდე გაგრამდე დამთავრებული ყველა რა რეპორტაჟები მოდიოდა ხოლმე ახალციხიდან, წნორიდან და ანუ ცხოვრობდა იქ ხალხი რა. ჩვენი თანამშრომლები ხა ვინმეს მართლა რო არ ეგონოს რომ ეს იყო, რა ქვია, დავდიოდით მარტო უცხოეთებში და ფუნებულები ვიყავ ჩვენი თანამშრომლები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან თამაშის მერე სატვირთო მანქანებს სატვირთო აბა ბიჭო რა ისტორიები სატვირთო მანქანებს ეხვეწებოდნენ რომ გორამდე ჩამოყვები მერე ვიღაცას გოში ისე რომ ამენერა თბილისში ჩამოეღწიათ საღამომდე მოესროთ იმ თამაშის რეპორტაჟის დაწერა რომ მერე ამას მოესრო ყველაფერს სტამბაში და დაბეჭდილიყო და დილის 6 საათზე უკვე გასახისმგებლობა ეგრე იყო რა ფაქტია გამიგე და ეგ ახლა რასაც მომ ეგ ის კი არ არის რომ ჩვენ ყოჩახ რო ამას მაგებს შეულები ვერდერს რო ეთამაშა დინამო ბოდიშს ვიხდი აი რაღაც მაგალითს მოვიყვა რა ვერდერს რო ეთამაშა დინამო 87-ში მე მგონი ვერდერს ჩამოყვა ერთი 30 ჟურნალისტი რა მათ შორის იყო ერთი ნაცნობი რა კაროჩე ისე რა ქვია კიკერის კიკერი ხო კიკერის კორესპონდენტი იყო
Da, nu dau patijet, s-a dat cehle, spici, mașii, s-a bilat, da, ertcat s-a amogut, am vrut ce mi-a zmacat se ariu, ki de romeni, ca să nu, ki de romeni. Nu dau să te hora, ca să o prăsa obrda, e ca zusta tarmaxus, rar, am uitat, n-a dat rogur, da, i s-o es, ki de magra, nu mucle tam ca să kit het, ru ai șen raze, har pasul his bebeli, raze țer. Da, Werderze, da, Marto. Congratulat, Werderze. Marto Werderze, gami, ge. Bundesliga și Ruaris, da, ușa, te strameti, gundi, e Marto Werderze. Da, Werderze, pe la Fehvortales, Fehizoma. Fehizoma, da, sice, Randenia, Kindres, da, Ceneua, Randenia, Hicis, ra. Gami, ge. E la, e Ramagalita. E perioada 20 ani, ho, e greda energie. Am cu drebul, e te, ceile ori, ceile. Conde, am cu drebul, e te, ceile ori, ceile. Și uita Germania și cauda, da, sa că ne bulda, bat, uțhoeci, ca să-i cum mila ne psi mic zaune. Anu, visit că m-am indehla, e am imas mova ole, da, e la rasa, ce nu ai dal de ultitram. Deci, ana zic, rame, imat chiar autoriu, au gansa cu trebusul. Egre unde e ihos? Ai imagis magalitat mâncau să verderis. Verderis, să zic, armoid vine, ram de nisa, ha, vertical si marto verde, nu e la verderi mașini, ki de moțina ve unde e ihos, da? Championiți ihos, da, limocrat, lideri ihos, imperioci, da, rehageli ihos, mașini, ki de absolutina, lideri ihos, da, am germanul Bundesliga, smagram. Ase vei cu schiua clubebze. Sra, nu Marto Werderze chiar e cu SBC, cu concretul la Werderze. Da, mi to. Mă maxim, deci zura, ori atasel, se Europa campionat zerovic, a nu ase vei sarbi el, dar miulen, el gasnic ceremonial. Dgevorda, zivar, iar zivar, se zluja și de. Ho, imaš și racu, e Brusel și n-am copil leizel, zem, e pe bodul în stadion, zem, da. Nu, agat, gasni ceremoniale, pirueli tamașia, dar agat, se vicurebi. Da, uce, agat, se mkačaus. Votriel de da, ingliseli kali, da, akit șehede, agat, nu, agat, se mimak se inak uradil, arts maxos, se te sam grosas, se slomni și nelobi, sara periari. Da, meri, agat, gamu vela parak, i-am kas. Ești, iho, Timesis, jurnalisti, romelic, miulenili, iho, ima, ze Europei campionaze, ristvesici, ai achititru e cură, da, rame s-a interesat tu nu te budau, tu ai tribunaze, anu, tamași s-a hțelebi, da, tamași s-a reportaj, da, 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 Gamo ucinet, să ti ro, arena ze unda copilul coc, are suca. Acreditația, gau că te domn, arena are foto reporter, a ubrau tu nab gari, coic, da, is emoțiile pe unda gad moe țarat, moe dan zah te vod, da, spata jos, ca an magracia sluva, da, er terti, gamo ce uli mai sa la gageta. Ho, ho, ubrau, are suca, nid gage, be, șheli con, ceau. Me maxo se hai, si tu aze otchni mi udiu, dit cartul pe purtis, gan copile vida, ustat maxo se ctama și sabrznet, a sami terti ruț, a gaget, ai otchives, ganațile bule, da, is. Sosul care își lucrează atât maxul să bărbățenți să nacre bie unda ganehila, rogor mobile de bine. Ai situație, scone bul ca hașalam berides, ragat schwa, este da, este ico ganat ile bulida. Ce întâlniți cu ragat? Este sistemul de alegeri. Ce întâlniți? Ei, eg, an ide vătre lui miure. Prea, ca ce am laparoc, timazer, a rogor sunte icos, a mușeaba tânăme drobe, jurnalistica rasat moitros, elementarul atra, amige. Hoda. Ehla, ce-n stilul de trus, cagul că te bea, ragat să mă menții, u că te sat gamog de iuda, ragat să mă menții, tlati să ver gamog de iuda, rogur zguin de iuda, mara, o să-mi tuași, stilul va o el tui si cost orida. Zalian gulen că eu aru, dres, rot să gați le bite meti sa șuale bebia, rag, neva, tehnic orida, deci bol mașin, bol bol reisit problema ei, cam de ceasul, rag, ne bismer cu ecnam de, rag, amige. Cadaș da, mero,
Venez aeroportul, pardon, n-am copii, în den magazia și. Ho! Agașen, nu. Ocon de aeroportul, pardon, gata, dar vei cam. Gata, vei cam. Păi la reise, Venez, Venez și mergi la aeroportul, n-am copii. Calac și iară, n-am copii. Așa e, cu Sakartvelo și Moza Uruba, sunt zneli, cu anvigația sunt de gata. Ho! Magazul e zahit, dar trebuie să-ți probleme, cu arare, lugam, trebuie să cațile biti iulie, am cu la pișesul lui, da, cațile bitu pro iapi, da, tu tot n-am hargit toasa. Deci, Olimpiada, televizor și ucurebe, nes corespondente, vedea, achida nimas gușuie bine, ca orice tan inglisura, da? Gold, racuie, mas. Gadam scoate cula. Golden score, da? Hor, a mogle, trebuie terminologia, sul inglisuri, a cartula, tarla paracobe, arițian, da? Cartuli la paracobe. Cartula trotuere, ne am o accentro, sitro bisunișul lui arițian, biciu. Am să fac huaru vitru vigone, para, gă, nahetra, luboi, saire, da, nahetra. Paracelia, avseps, moedneps. Maureble, tauseps, paracelia, moedneps. Paracelia, pșeleba, șiausos, an tribuna, an stadioni, an ragazki, de dacă moednas, verși auseps. An ceica, ceica, agașena, mergfa. Moednas, ce zgudul, ia. Amige? Adamian, este rasnișna, rusa sportul. Sportului jurnalistice, moedanis da, stadionis da, nișul moedanis, situis nișul obaricis, aia am asta nișul funcție. Aldu. Gusat kenia, da?